არასრულწლოვანთან შესაძლო გარყვნილი ქმედება. ჩვენი ინფორმაციით, ბათუმის ერთ-ერთი საჯარო სკოლის მოსწავლე მუნიციპალური ტრანსპორტით მოძრაობდა, რა დროსაც მას 50 წელს გადაცილებული კაცი ავიწროებდა. ბავშვმა ტრანსპორტში ტირილი დაიწყო და მოზარდი ავტობუსიდან ჩაიყვანეს. ფაქტის შესახებ ოჯახის წევრებმა ორგანიზაცია იალქანს მიმართეს და უახლოეს პერიოდში პოლიციაშიც აპირებენ განაცხადის შეტანას. თემაზე მაცნეს გადამღები ჯგუფი ამწუთებში მუშაობს და მშობლის, ასევე ფაქტის თვითმხილველების კომენტარს თავარ გამოშვებაში ცხრის ნახევარზე შემოგთავაზებთ. ჩვენ რამოდენიმე დღის წინ მოგმართა მშობელმა, საქმე ეხება გარყვნილ ქმედებას მუნიციპალურ ტრანსპორტში არასრულწლოვანის მიმართ. თვითმხილველებისა და ოჯახის გადმოცემით, მუნიციპალურ ტრანსპორტში ბავშვზე მოხდა გარყვნილი ქმედება ხელებით და ბავშვი იყო შეწუხებული, დაეწყო ისტერიული ტირილი, რამაც მიიქცია მგზავრების ყურადღება.